Dilamșvidovis. Mogesalmebis. Mogesalmebis. Gurdandevit. Ai, gata, tavadro gurhar. Hai, tu oba ca. Tavadeset, dilurat. Ese, ce am niște oba, cu saheli, starebă, starebă, პირველი აზრი მოგდეს საკუთარი სახელი და გვარი. ამ ამასთან ადამიანს ძალიან დიდი კავშირი აქვს. და ხელი, თავი და ფეხი. კი ბატონო, კი ბატონო. დიდ წილად ვაიდენტიფიცირებთ ჩვენ თავს სახელთან. უფრო მეცაც გეტყვით, აი დაბადების თარიღი, კონკრეტული თვე, კონკრეტული დღის, როგორც განაპირობებს და რაღაცებს ასახავს ადამიანს. ოდესღაც არ არსებობდა ციფრები ესეთი სახით. ყველა ასო ნიშნებს ჰქონდათ ეს ფუნქცია შეთავსებული. კი ბატონო. ამიტომ ყველა სახელი ატარებს თავის კოდს. Აი ეს კოდი ზოგი ადამიანისთვის არის კარგი, ზოგი ადამიანისთვის ნაკლებად კარგი. Თავიდან უგეტყვით, რომ ესე ცალსახა ცუდი სახელი, ძალიან ინტერესია და არ არსებობს, თუმცა არის რომ ადამიანს საერთოდ არ შეეფერება საკუთარი სახელი და ხშირია ძალიან პრაქტიკაში, რომ ადამიანი იცვლის სახელს და მისი ცხოვრება რადიკალურად იცვლება. Თინა და გიორგი გვიხდება ჩვენ. Აი მაგასაც გეტყვით, აი მაგასაც ამერიკაში აი პრაქტიკა არის ისეთი, რომ მოქალაქე როდესაც ხდები, რა სახელ და გვარსაც გინდა, იმას ჩაიწერ. Კი ბატონო, სულწლოვანებაზე. Არა, როდესაც მოქალაქე ხდები. აა, ამერიკაში იდენტიფიცირებად შეიძლება ბროკოლი იყო, ეგ არ მომწონს. ეხა მაგალითად. Არა, სისტემამ კარგად იცის, რომ შენი სახელი და გვარი არის ძალიან მნიშვნელოვანი და შენ წარსულს განაპირობს. Ახალი ცხოვრების დასაწყებად, აი ესეთი მეთოდიც აქვს, რომ აი მოდი ჩვენთან, იცხოვრე ჩვენთან ახალი სახელი და გვარი. Აი ეს მომენტიც არის. Ეხა რაც შეეხება აი სახელებს, ხო, მაგალითად თინა. თინა, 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 დიახ. Კი ბატონო, აი თინას კოდი რო ავიღოთ, ხო, არის 4-იანი ამ შემთხვევაში. Აი მაყურებელმაც რო გაიაზროს, ეს არის რო თითოული ამბანის ასო შეესაბამება ასევე რიცხვს. იყოლებით და ეს ყველაფერი ერთად ჯამდება. 4 არის თქვენი კოდი ამ შემთხვევაში. სხვადასხვა სახელი ნინოს კოდიც, რომელიც საქართველოში ეს თითოეული ძალიან გავრცელებული. Კი, გავრცელებულია. Ასევე არის 4-იანი. 4-იანი არის დამოუკიდებელი ძლიერი, კეთვით მაგასაც, დამოუკიდებელი ძლიერი ქალბატონის აღმნიშვნელი, ასე ვთქვათ, რომელიც მინისტრაფის დამოუკიდებლობისკენ, ფინანსური კეთილდღეობისკენ და რაღაცნაირად საკუთარი წესების დაწესებას ცდილობს. აი ეს ნინოებს განსაკუთრებით ეხებათ, მათ აქვთ ეს მომენტი. აი მაგალითად გიორგი. გიორგის სხვადასხვა ბევრი სახელწოდება აქვს, ხო, გიო, ხო, გიორგის ქვესახელები რამდენიმე. კი, კი. გიორგი ამ შემთხვევაში არის 1-იანი. ანუ საწყისი იმპულსი. ანუ აი ეს მამაკაცური საწყისი ინიციატორობა, გარკვეულწილად ლიდერობაც, მათ ძალიან კარგი ჯანმრთელობის რესურსი გააჩნიათ სხვათა შორის და კიდე ერთ აღნიშნო, რომ მნიშვნელოვანია ვის სახელს ვარქმევთ. აი მაგალითად ნინო, ხო? Პირველ რიგში წმინდა ნინო. Ანუ ადამიანმა, რომელმაც უდიდესი რაღაცა იტვირთა საკუთარ თავზე, უდიდესი მისია და განახორციელა. ანუ ეს ენერგეტიკა აუცილებლად გადადის იმ ადამიანზე, ვისაც ვარქმევთ. ნინოები ხშირად ტვირთულობენ იმ საკითხებს, რაც მერე ცხოვრებაში უნდა მიიყვანონ ბოლომდე, გადაჭრან. Და ეს მათი ცხოვრების მისიაც არის, რომ იტვირთე რაღაც რთული და ის ბოლომდე მიიყვანე. აი ამიტომ ვისი სახელი ქვია, ამას უდიდესი მნიშვნელობა გააჩნია. აი გიორგის შემთხვევაშიც, ხო, წინ აღუდგეს უსამართლობას, წინ აღუდგეს ბოროტებას და აი რაღაცნაირად არ შეეგუო საერთს სირთულეს. Თინა, თინი. Tina mai insistă, Tina Tina. Ai Tina Tina zâlcii unde dau tu alu? Zâlcii Tina Tina zâlcii unde dau tu alu? Tum tă? E rogor. Tina. Ai sări să. Ai năchet a aso aris ambanis pirueli aso. Anu codi aris ucue erti. B me ori. G sami da s rigitobit bolom de miu. Aba ti tu auli aso este tau cot tau ajamot. Tum tă anu că zivta de sahile birat cum unde dau tu ასევე გეტყოდით იმასაც, რომ ხშირია ჩვენს პრაქტიკაში საქართველოში წინაპრების სახელების დარქმევა, ხშირად აი ტრაგიკულად გარდაცვლილი ადამიანების სახელების დარქმევა. მე მაგალითად საკმაოდ უცნაური სახელი მაქვს, ხა ვენგო არ არის ხშირი, ხო, ხშირი სახელი არ არის. Თუმცა ეს სახელი ბიძაჩემს ერქვა. Და ის საკმაოდ ახალგაზრდა ასაკში გარდაიცვალა, როდესაც ის გარდაიცვალა, ყოველთვის ჰქონდა მაინც ეს განცდა, რომ აი მე ის ასაკი რაღაცნაირად შეიძლება რთული იყოს ჩემთვის. თუმცა ზუსტად იმ ასაკში დაიწყო ჩემთვის ძალიან დიდი ტრანსფორმაციის პერიოდი. Და ხშირია, როდესაც ემთხოვა, რომ ვის სახელსაც ჩვენ ვარქმევთ, აი თუ რაღაც იმ პერიოდში
გარდაიცლება. Ან მას რაღაც სირთულე ჰქონდა, მაგალითად, ბაბუას ჰქონდა 30 წლის ასაკში ძალიან დიდი სირთულეები, ხშირად ეს მისი სახელის მატარებელ შვილიშვილზეც მეორდება ესეთი რაღაც. Ანუ ეს რაღაც გარდაქმნების მომენტი. Მე მკვიდრეობით გადავცემთ გარკვეულწილად სახელის ფლობელს, მის წინამორბედის. Კი, კი, აუცილებლად გადავცემთ, მაგრამ კარგ რაღაცებსაც გადავცემთ, რა თქმა უნდა. Ძირითადად საპატივცემოდ ხო ვარქმევთ სახელებს. ზოგადად მაგ ტრადიციას მიესალმები სახელების გაზიარების ოჯახის. აა, მე სხვათაშორის მივესალმები, კი. Კი, იმიტომ რომ გვარის ენერგია გარკვეულწილად ძლიერდება. Ოღონდ მჯობესია გვარიდან ავირჩიოთ ისეთი წარმომადგენლები, რომელ ცხოვრებას არ იყო mai este mai dita tragicule, mi-e bine. Ai răgază armate băs miagțiez, zilele jumătelobit camu irceodne, zilele răgază unarit camu irceodne. Arăsăt merec argat aigeb sucă axali tauba. Ai es am tradiție zăt cona mi-e salma bida. Ai es sianul tăr sushi am să gurauș de lindindi zălatebs. Ai fac idee damat evitat. Ima să zget cu itrom. Ai es vata șoris. Kenti rîțcuebi da kenti asoebi. Magalitat a არის ერთიანი, ხო, b ორიანი, g ისევ ერთი სამიანი, ამ შემთხვევაში კენტია. კენტი. Აი კენტი ყოველთვის დაკავშირებულ უფრო მეტად მამაკაცურ საწყისთან. Ოღონდ ეს მამაკაცურ საწყისი არ ნიშნავს ქალს და კაცს ამ შემთხვევაში. მამაკაცური საწყისი როგორც გამცემი, წამომწყები, პირველი ნაბიჯის გადამდგმელი. Da, ai შეგვიძლია გავითვალისწინოთ, რომ მაგალითად A-ს 20 დაწყებული სახელები საკმაოდ ძლიერი ადამიანს ძალიან დიდ ენერგეტიკულ მუხტს აძლევს, გადაწყვეტის დიდ დუნარს. Აი სხვათაშორის A სახელი ანა. Tumca Anas, Ana Kodit. Ideea გავრცელებული სახელი. Ana Kodit შეესაბამება შვიდიანს და აი მათ სახელში არის რაღაცნაირი მაგნეტიზმი. Იმიტომ რომ შვიდიანები დაკავშირებულია მაგნეტიზმს და სხვათაშორის სათამაშო ინდუსტრია ამას ძალიან კარგად ფლობს. Ხო, იცი 777 აი რაღაც ეს მომენტები. Და რაღაცა იზიდავს ადამიანებს. Ასევე მარიამი შვიდიანი გამოდის. Da, ai Mariamis, Mariamsat, Mari Sahel Mariams, ai Atans Devses Momentirom, Ragasner, Znelia Mati Mohilteba, Znelia Matze, Controlis Mopoeba, da, ai Skoela Sahel Smokot Gacine, Seti Ragat Tawise Buri Moment. Ehă, ide, nici nu am ani, ești sakit, hisaris rom, auzlebelia, stora ce urciu, șuils. Italian. Sahel, Hsira, dede, mai este intuiția, radiția. Ai დედებს აქვთ ამის ინტუიციური ცოდნა, რისი დარქმევა სურთ საკუთარ შვილს. Და ჯობია რომ ამ დროს დედებს დავუჯეროთ, აი ინტუიციურად ჩინაგანად, იმიტომ რომ მათ როგორც წესი სწორად არ ტყამენ რა აი ამ მომენტს. Თუმცა შეიძლება ძალიან უცნაური და შვეც სახელი ქვია. ერთის მხრივ ესე ტრადიციულად გეგონება მოგეჩვენება, მაგრამ ნასტასია ქვია აზგანში. ნასტასია საყვარელი. Და ეს აა კიდე რა საქმე მნიშვნელობა მოფერებით და კინობით ფორმებს. Აი ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და რა მხრივიცით რომ თავარი არის სახელს მთატარებს, აი მას როგორც მოსწონს, როგორც უნდა საკუთარი სახელი, უბრალოდ ისე უნდა დაიცვას საკუთარი სახელი. Აი ხშირად არის ხო რომ ადამიანებს რაღაცნაირად ზედმეტ სახელს გვარქმევენ. Კი ბატონო. ეს არის სოციუმის გავლენა, ანუ სოციუმმა ჩვენმა წრემ რაღაცა ასე ვთქვათ, ბეჭედი დაგვასვა. Აი მოდი ეს კითხვა დავსვათ მაინც, აი მაგ კითხვას ებმის კარგად, ტრადიციული სახელები გავრცელებული, აი დავითი, თამარი, გიორგი, ნინო, თინა გავიგეთ. აი მაგ მხრივ რამდენად მართებული არის ეს სახელები, რომელიც ცირკულირებს საუკუნეების განმავლობაში და სულ აქტუალური არის. ხო. თუმცა მოდაც არის ხოლმე. აი ხანდახან 10-15 წლის წინ გაჩნდა მოდა ძველ ქართულ სახელებზე, ჯარჯი და ასე შემდეგ რა. Ide gachta moda or fazian sakhelebze ai ana maria vasha giorgi vasha giorgi saba giorgi or sakhels miwesalmebi ai magaze ra sitqvi es aris zalyan kargi traditsia rodosats da ori sakheli kvia romelis gagikhardeba archevans gazlebs shobeli archevansats gazlebs es erti magram orives zalas igeb da მარტივად შეგვიძლია რომ შენი პიროვნების რაღაც ახალი მომენტები კიდე დააფიქსირო ცხოვრებაში, სხვათაშორის წარსულში, როდესაც აი ადამიანს ტომი, ჯოგი ან რაღაცა სოციუმი დევნი და მას სახელი ერთმეოდა ბოლოს. ხო, ნუ და აი ამიტომ მრავალი სახელის ქონა თუ ერთი სახელით რაღაცნაირად ადამიანმა ვერ მიაქცია ვერაფერს, აი მეორე სახელი დაეხმარება ამ შემთხვევაში. ტრადიციულ სახელებს მივესალმები, თავარი არის ბავშვის დაბადების თარიღი მიხედვით იყოს სწორად ჩერჩეული, ამას ცოტა რთული გამოთვლები ჭირდება, თუმცა ესეთი რაღაც ხდება, რომ ზუსტად დაბადების თარიღს ურჩევ. ჩემ პრაქტიკაში სხვათაშორის ძალიან ხშირად ყოფილა, რომ ადამიანი მოდის და საერთოდ არ შეესაბამება საკუთარი სახელი. აი თითქოს სახელი და მისი გარეგნობა, მისი ენერგეტიკა, მისი ყველა მანერა აბსოლუტურად საპირისპიროა და ხშირად ყოფილა ესეთ შემთხვევაში, რომ ადამიანს შეუცვლია საკუთარი სახელი და მისი ბედი, მისი ცხოვრება რადიკალურად შეიცვალა უკეთესობა. აღარ ვიტყვი რა იყო. Თუ არსებობს მაშინ ისეთი სახელები, რომლებიც აი
Cine pira ba bednire bis, anu bedure bis. Ai rats cat e goriula dar anaruna davar tuat an tu cuia una shepcualot. A este tia cheli. Da sa trisuit parolex cat e goriula cat e goriula. Ar aris magram ai tundat Georgi. Nu uchidam isor sa cartul osa cat salian. Universaluri sa cheli am goni Georgi. Sa cum au zilir jamstelo basit zleva, sa cum au tit muhtit zleva. Da, este Dalian Cargi Sahelia, Machoris Daviti, asta e Sakartul Dalian Cargi Sahelia, Medalian Momțon Sahelia Alexandre, საკუთარი ტვირთი აქვს რომ ეს სახელი გაითქვას. Ანუ მას მეტიცნეხი მოდის გარკვეულწილად ჯერ უნდა დაამტკიცოს რომ ეს სახელი ქვია საერთოდ. Აი რა არის ეს სახელი? თუნდაც ჩემი სახელიც აი მიწევდა რაღაც პერიოდი რაღაც დაემტკიცებინა. Მე ვენგო ვარ, არა სხვა სახელი, ეს სახელი. Აი სახელის დაცვასაც ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. არნოლდ შვარცნეგერს აქვს ნათქვამი რომ ერთადერთი ყველაზე დიდი ბრძოლა რაც იყო ჩემს ცხოვრებაში დასამტკიცებელი, როგორ უნდა ენდოს ამერიკული აუდიტორია არნოლდ ვიღაც შვარცნეგერს, ასე რომ ხო რა, ანუ სახელი საქმეა. Სახელის დამტკიცებას დიდი ასე ვთქვათ მონდომება ჭირდება და ამიტომ თუ ბავს არ ქმევთ ისეთ სახელს რომელიც საერთოდ უცხოა და საერთოდ არ თქმულა ჯერ, ხომ? პასუხისგებლობასაც აძლევთ საკმაოდ დიდს, თუმცა რა თქმა უნდა აი ამ რაღაც ორიგინალურობისკენ მიდრეკილებასაც აძლევთ, მას მაგალითად კარგად შეიძლება კრეატიული მიმართულებით ან ხელოვნების მიმართულებით ბევრად უფრო მარტივად წავა ვიდრე მაგალითად ბიზნესის ან პოლიტიკის მიმართულებით, იმიტომ რომ აქ ცოტა სხვა ამბები ჭირდება აი სახელს. Გავატრენდოთ ჩვენი სახელები და ჩვენი პროფესიები. Კი ბატონო, კიდე ერთ რეკომენდაციას. Ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ თითქმის ამოგვიყურა. Კი ბატონო, კენტი ამბანის ნუმერაციით აუცილებელი უფრო მეტად მამაკაცურია, ასე ვთქვათ, ლუცი ამ შემთხვევაში უფრო მეტად ქალური საწყისია, თუმცა ეს ორი აუცილებლად უნდა იყოს ბალანსში. Ძალიან დიდი მადლობა. Მას საინტერესო თემაა. კიდე უნდა მოვიწვიოთ. კი, ამა ამოვწურავია. რამე სახელი მინდა გავიგოთ. ეგეც სტუმრები ხო, ყველასთან. კი, საინტერესო გადაცემა. Ძალიან დიდი მადლობა, ვენკო. მადლობა, დიდი მადლობა, ვენკო.